უკვე დღეიდან ოზურგეთში ახალგაზრდების განვითარების კუთხით სტრატეგია და სამოქმედო გეგმა იმუშავებს. საკრებულო მის დამტკიცებას მხარი დღეს დაუჭირა. როგორც საკრებულოს ჯანდაცვის სოციალურ და ახალგაზრდულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარემ ლელა საჯაიამ გვითხრა, დოკუმენტს იდეალურ ვერსიამდე ჯერ კიდევ ბევრი აკლია, თუმცა მიღებული დოკუმენტი წინ გადადგმული ნაბიჯია. ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებების დაცვისთვის სამოქმედო გეგმა შემუშავდა. ამ კუთხით ხარვეზებსა და პრობლემებს მეტად ხედავს საჯაია. ოხარულიბა, რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა კონკრეტულ კვლევებზე, გამოკითხვებზე, საჯარო დისკუსიებზე, არასამთავრობო სექტორთან, სამთავრობო სექტორთან თანამშრომლობით მიგვეყვა ეს სტრატეგიის დოკუმენტი. ეს არის ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ორიენტირებული არის ზუსტად იმ საჭიროებებზე, რაც ახალგაზრდობას აქვს. ვერ ვიტყვი, რომ ეს არის რაღაც განსაკუთრებული და უნიკალური და აბსოლუტურად გამართული, მაგრამ მაინც წინ გადადგმული ნაბიჯი არის, იმიტომ რომ კონკრეტულ შეცდომამაც შეიძლება უფრო სწორი გზა დაგანახოს და გადაწყვეტის უფრო რეალური შესაძლებლობა მოგწეს. რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სამოქმედო გეგმას, მაქვს ჩემი პირადი დამოკიდებულება და კომისია სხვათაშორის მეთანხმება ამ საკითხში. ეს სამოქმედო გეგმა მხოლოდ ბიუჯეტის პროექტში გათვალისწინებული პროგრამების კალკირება არის, კოპირება არის, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი და ზუსტად მიდგომა, რაც სტრატეგიის შემუშავებას ეხება, ყველაზე მტკივნეული სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ერთთან მიმართებაში შეიძლება დავინახოთ. დღეს როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადაპტირებული გარემო იყოს და გადაადგილებისათვის რაღაც შეფერხება არ შეექმნას, ეს მართლა სამარცხვინო არის. მუდმივად აპელირებთ იმაზე, უწევთ ადვოკატირებას, რომ ადმინისტრაციულ შენობაში მაინც იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის გადაადგილების შესაძლებლობა. აქ მხოლოდ პრივილეგირებულები ვართ ჩვენ, რომელსაც შეგვიძლია მხარის ადმინისტრაციაში ან თუ მუნიციპალიტეტის მერიასა და საგრებულოში ჩატარებულ ნებისმიერ ღონისძიებაში მივიღოთ მონაწილეობა. არადა ეს ინკლუზიური ჯგუფი ძალიან აქტიური არის აი ამ შენობის გარეთაც და თავიანთი სამოქალაქო პოზიციით და დამოკიდებულებებით მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის ღირსეულ სიტყვას იტყვიან და ამის შესაძლებლობა ნამდვილად უნდა მივცეთ ამ ადამიანებს. დღეს საკრებულოსთან არსებული დროებითი სამუშაო ჯგუფის ანგარიშიც მოისმინეს, რომელიც ღია მართველობა საქართველოს 2019-20 წლების სამოქმედო გეგმის ფარგლებში განხორციელდა. საკითხი საკრებულოსა და მერის მუშაობის გამჭვირვალობის საკითხს ეხება, რომელ პროცესშიც არასამთავრობო ორგანიზაციებიც აქტიურად იყო ჩართული. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე კეთილს ინდიცირებს და გამჭვირვალობის სტრატეგიის მონიტორინგის შედეგად მიღებული შედეგები გავაცანით საკრებულოს წევრებს. როგორც მოგახსენებათ, ეს არის დოკუმენტი, რომელიც ნათლად გამოხატავს თუ რა დონეზე იმყოფება ოზურგეთის მუნიციპალიტეტი როგორც საკრებულო და მერია მოქალაქეთა ჩართულობის კუთხიდან თავისი ფუნქციების შესრულების მიმართულებით. ნიშანდობლივია, რომ ეს კეთილს ინდიცირებს და გამჭვირვალობის სტრატეგია შესრულდა დღევანდელი მონაცემებით 62%. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არ არის ცუდი მაჩვენებელი. დღევანდელი პანდემიის გამოწვევების ფონზე ბევრი შეფერხებები იყო. ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი მაჩვენებელი. ეს არის ფაქტობრივად რეალური მაჩვენებელი, ძალიან მინიმალური ცდომილებით, მაგრამ ეს არის ის ცოდნა და პრაქტიკა ჩვენთვის, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ სამოქმედო გეგმაში შევიტანოთ ცვლილებები და გავაუმჯობესოთ კონკრეტული ინსტრუმენტები და კონკრეტული მიმართულებები. და ასევე ფიქრობთ იმასაც, რომ ხარისხის მართვას მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. დღეს საკრებულოზე ჯამში ხის წესრიგით გათვალისწინებული 6 საკითხი განიხილეს.